იცი, გვასწავლის რომ არსებობს სულიწმინდა, არის ძალიან? შემოვიდეს, გისმენთ. გისმენთ. ისაუბრეთ. გამარჯობა. მშვიდობა. გისმენთ. როგორ დანდებით? ყოველ დღე გიყურებთ ხოლმე. თქვენ როგორ გიკითხვით? ჩვენ ყოველ დღე არ ვართ, ის ჩანაწერები გადის. ანუ ჩანაწერებს უყურებთ ხოლმე ყოველ დღე. მე ჩემი ძმაკაცი და ესეთი კითხვა გვაქვს. კი ბატონო. იცი რა ქვია? ღმერთი საერთოდ აღარ მწავს და რა უნდა ვქნა? ნუ დაილოცო. ვერ ვლოცულობ, არ სიამოვნებს, რა ვქნა? ნუ აქ შენი საქმეა მაშინ რა, ჭამე მაშინ საჭმელი. და დაიძინე. მეტი რა გითხრა? ვლადიმერ ილიაძე ლენინის საფლავზე იარე ხოლმე ხშირად რა, ღმერთი არ აღჭამს და ის გადავაბათ. იქნები გახარებული. რომელი საათი? ქრისტე თუ არ გწამს, აბა ვიღა გწამს სხვა. ვინც გაცოცხლებს. თავის თავი წამს.